ჩვენ ამ პლატფორმაში მონაწილეობთ როგორც პატიმრების განთავისუფლების საკითხში, ასევე ევროინტეგრაციის თემა. ეს არის ორი თემა, რომელზედაც ჩვენ ყველა პლატფორმაში მით უმეტეს ქალბატონ სალომეს ირგვლივ შექმნილ პლატფორმაში მონაწილეობას ღებულობთ. ამ შეხვედრაზე მე რამდენადაც ვიცი, არ იყო ჩვენი წარმომადგენელი დიკაც კიტიშვილი, მაგრამ ეს რაიმე ტიპის იმას არ უკავშირდება, ეს უბრალოდ ვერ მოხერხდა ტექნიკურად, არ იყო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ პლატფორმის მუშაობაში მონაწილეობას არ ღებულობთ. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ქალბატონი სალომეს ეგიდით ჩვენ ყველა ღონისძიებაში ამდენი თვის განმავლობაში ღებულობდით მონაწილეობას და მომავალშიც ვრჩებით ერთგული და ვიქნებით ჩართულები აუცილებლად, იმიტომ რომ საკითხი ეხება ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, ეს არის სინდისის პატიმრების განთავისუფლება, ეს არის ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაცია. აი ამ კონკრეტულ შეხვედრაზე, რომელსაც თქვენი წარმომადგენელი არ ესწრებოდა, ელჩების მხრიდან დაისვა შეკითხვა, არის თუ არა ოპოზიცია შესაბამის ფორმაში, ხვალ რომ ახალი არჩევნები დაინიშნოს და რისი გაკეთების შესაძლებლობა აქვს ოპოზიციას ამ ეტაპზე, დაიწყო საუბარი კოალიციური მთავრობის ფორმატში რაღაცნაირად თანამშრომლობის საკითხზე. ეს არის ის საკითხი, სადაც თქვენ ასევე გამოთქვამთ იმ ორ საკითხთან ერთად მზაობას ითანამშრომლოთ პლატფორმის წევრებთან. ესე იგი, მოდი ორ ნაწილად გავყავთ თქვენ კითხვას, იმიტომ რომ ორ ნაწილიანი იყო. ჯერ იკითხეთ, რომ არის თუ არა ოპოზიცია მზად ხვალ რომ დაინიშნოს არჩევნები. მე გეტყვით, რომ ახლა ოპოზიციის დღევანდელი მდგომარეობა არ არის ისეთი ყოჩაღი, როგორიცაც ვისურვებდით, რომ ყოფილიყო. მაგრამ საკმარისია, რომ მრავალი ფაქტორის ზემოქმედებიდან გამომდინარე ხელისუფლებამ გადაწყვიტოს, რომ მოდი დავნიშნავ კიდევ ერთხელ არჩევნებს და ამ არჩევნებში უფრო მაღალი შედეგით კიდევ უფრო მეტად გავიმარჯვებ, გარწმუნებთ, რომ სიტუაცია მაშინვე კარდინალურად შეიცვლება, ამიტომ რომ ქვეყანაში არის მინიმუმ ნახევარზე მეტი მოსახლეობის, ვინც აქტიურ პროტესტში მონაწილეობს ამა თუ იმ ფორმით, არავის არ უნდა რუსულ ორბიტაზე ესეო ქვეყნის უკან დაბრუნება, ამას ცდილობს ხელისუფლება და რა თქმა უნდა ეწინააღმდეგება მოსახლეობას. ამ ხალხისთვის ერთადერთი შანსი, რომ რაღაცა გამოიყენონ კიდე ვარიანტი ამ ხელისუფლების სახში გასაშვებად, ისევ არჩევნები იქნება, ამიტომ გარწმუნებთ, რომ არჩევნების თარიღის განსაზღვრა არის საჭირო იმისათვის, რომ რაღაცა ტონუსში მოვიდეს ოპოზიცია. იმიტომ რომ ამ ფორმაში არ არის, თქვენც ამბობთ, ბოკერიაც იგივე ამბობს. არა, მე სხვა რამე მაინტერესებს, ანუ 26 ოქტომბერს აგერ 7 თვის წინ თუ ფორმაში იყო. ამ ფონზე, როდესაც არ ვიცი, ძალიან დაზიანდა ქართული ოცნება საკუთარივე განცხადებებითა და ქმედებებით. ოპოზიციას რა დაემართა? რატო დაკარგა, ასე ვთქვათ, ფორმა? ესე იგი, ყველაფერს აქვს თავისი ძალიან, ესე იგი, მთლიანობაში უნდა დავინახოთ. არ და პირიქით უნდა ყოფილიყო, როგორც წესი, ხო, როდესაც ეცემა ხელისუფლების რეიტინგი პირდაპირ პროპორციულად უნდა გაიზარდოს მისი პოლიტიკური ოპონენტის რეიტინგი. პროტესტი 150 დღის განმავლობაში როცა იმართება ქვეყანაში, ეს არ არის პატარა ამბავი, სერიოზული ამბავია ძალიან. ამიტომ მთლიანობაში თუ დავინახავთ საქართველოში არსებულ პროტესტს, ძალიან ის რომ ოპოზიციური პარტიები არ იყვნენ წამყვანები ამ სახალხო პროტესტის, ეს ჩვენ პირველი დღიდანვე ვიცოდით, პირველი დღიდანვე ვაცხადებდით და ამან რა თქმა უნდა ოპოზიციური პარტიების რაღაცა აქტივობა უფრო მეტად შეანელა, იმიტომ რომ თვითონ განწყობა არ იყო ისეთ პოლიტიკურ პარტიებს, რომ ღიად გამოუცხადა უკვე აქციებზეც რომ გამოუცხადა უნდობლობა ოპოზიციას, ამან დააზიანა ოპოზიცია? არა. აბა მაშინ რა? მე გეტყვით თქვენ ერთ რამეს, რომ ეს სახალხო პროტესტია, სახალხო პროტესტში ოპოზიციამ იპოვა თავისი ადგილი, რომელიც ოპტიმალური იყო, ზომაზე მეტი ენერგიის და ზომაზე მეტი პასუხისმგებლობის აქ თავზე პირიქით უფრო დააზიანებდა ამ პროტესტებს. ამიტომ ოპოზიცია ძალიან ადეკვატურად მოიქცა. ის რომ ახლა დღეს არ არის ოპოზიცია, ესე იგი, მთლად ესე იგი, ყოჩაღ მდგომარეობაში, ამას ყველანი კარგად ხედავთ. ამ 150 დღემაც ამაში თავისი როლი ითამაშა, მაგრამ გარწმუნებთ, რომ არც პროტესტი არსად არ წასულა და ოპოზიციური ადგილი ცარიელი არასდროს არ დარჩება. ყველა ვარიანტში აქ ხელისუფლების შემცვლელი და ჩამნაცვლებელი ისო პოლიტიკური ოპოზიცია იქნება. როგორ იქნება, როდის იქნება, რატომ იქნება, გეტყვით ემა მე ჩემს მოსაზრებას, რომ ხელისუფლება თქვენ ხედავთ რა შვება, აპატიმრებს ადამიანებს, უშვებს კანონებს, 1000 ტიპის
საგამოძიებო კომისიები, 1000 ტიპის პროკურატურა, სასამართლო ყველაფრით არის ზეწოლა სამოქალაქო საზოგადოებას. საერთოდ არა ვარ პესიმისტურად განწყობილი, უნდა გითხრათ, იმიტომ რომ 35 წლის განმავლობაში რაც დამოუკიდებლობა გამოაცხადა ამ ქვეყანა. გაიზარდა თავისუფალი თაობა, ახალი თაობა გაიზარდა. ეს თაობა პასუხისმგებელია თავის ქვეყანას და ეს პროტესტი, რომელიც მიმდინარეობს ქუჩაში, ეს არათუ აზიანებს ჩვენ ქვეყანას, არამედ ეს აჩვენებს ერთ რამეს, რომ ეს ქვეყანა არის ბრძოლის უნარიანი, ეს ქვეყანა არის წინააღმდეგობის გამწევი და არ გაგაკეთებინეს იმას, რისთვისაც იბრძოდა მთელი ამდენი ხნის განმავლობაში თაობები. ხალხია დაღუპული, ევროინტეგრაცია, ესე იგი ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროპასთან ურთიერთობა, ეს ხომ ჩვენი გადარჩენა რუსული ორბიტიდან თავის გადასარჩენა და გვერდზე გასაწევა და ამიტომ მე გეუბნებით, არსად არ წასულა არც ეს პროტესტი, არც ეს ხალხი არსად არ წასულა, უბრალოდ კონკრეტულად ოპოზიციური პარტიების ქმედებები, რა თქმა უნდა, ითხოვს უფრო მეტ რაღაცა სწორ ნაბიჯებს, უფრო ნაკლებ შეცდომებს და ეს აუცილებლად გამოიწვევს სწორი ნაბიჯი, რომ უკვე გარკვეული სამზადისი მომავალი კოალიციური თანამშრომლობისთვის, ანუ მზად ხართ აი ამ პროცესში ითანამშრომლოთ პლატფორმაზე წარმოდგენილ პარტიებთან. თანმიმდევრობა არ არის თლად ესა სწორი, იმიტომ რომ კოალიციურ მთავრობაზე ლაპარაკობდით და თქვენს ეთერშიც ბევრჯერ იყო განხილული არჩევნების წინ, ხო, როცა 26 ოქტომბრის არჩევნები ტარდებოდა, მაშინ ყველა დარწმუნებული იყო რომ ოპოზიცია მოდიოდა ხელისუფლებაში და მაშინ იყო ძალიან ლოგიკური ამ თემებზე მსჯელობა. ეხლა მაშინაც ამბობდით, თქვენი პარტია მაშინაც ამბობდა რომ არც ქართულ ოცნებასთან და არც ნაციონალურ მოძრაობასთან არ ვითანამშრომლობდა. ეხლა ნაციონალურ მოძრაობამ დატოვა წინააღმდეგობის პლატფორმა. შესაბამისად, ანუ აი ამ მინი მოდელში შეიძლება ტექნიკური მთავრობაც დაერქვას ამას რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ მზად ხართ თუ არა ითანამშრომლობ. არ არის ახლა ეგ თემა აქტუალური, მე ვფიქრობ ყველაზე უფრო ნაკლებად ჯერ იმისათვის რომ კოალიციურ მთავრობაზე ილაპარაკო, ჯერ ახალი არჩევნები უნდა იყოს, ან ელემენტარულად რაღაცა უნდა იყოს ჩამოყალიბებული, როდის არის ეს ახალი საპარლამენტო არჩევნები, რომ შემდეგ ილაპარაკო კოალიციურ მთავრობაზე. სალმაზურაშვილი ლაპარაკობს ამ თემაზე, მან წამოწია ეს თემა, ანუ მას არ ესმის, რომ ახლა არ არის ეს, ასე ვთქვათ, აქტუალური საკითხი. მაგრამ მე ვეთანხმები ქალბატონ სალომეს იმაში, რომ თვითონ სახელმწიფო პარტიაში საკმაოდ სერიოზული რყევებია. ვეთანხმები იმაშიც, რომ საერთაშორისო ზეწოლა მიუხედავად იმისა, რომ ლაზღანდარობენ ესენი რაღაც სანქციების თემაზე, ლაზღანდარობენ ყველა იმ მეგობრობის აქცია, ასე შემდეგ, ამ შემდეგ, ეს ყველაფერი სერიოზული პრობლემაა ხელისუფლებისთვის, სერიოზულ ზეწოლას ახდენს მათ კონკრეტულ წარმომადგენლებზე, რამდენიც არ უნდა რიხითა და ბაქიბუქით მათი ლაპარაკონ, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მათ აქვთ პრობლემები თვითონ მმართველობის შიგნით და ეს რაღაც გადადგომები, მოხსნები, რაღაცა ტიპის მმართველი გუნდის პრობლემები ვერ ამცირებს ოპოზიციის პრობლემებს. ამისათვის რაღაცა უფრო სხვა არის საჭირო. შესაძლებელია სწორედ დასავლეთ სჭირდება სამომავლო კონსტრუქციული თანამშრომლობის გარანტიები და ამიტომაც ითხოვს გარკვეულ შეთანხმებას ახლა არჩევნებამდე იმისათვის რომ საკუთარი მხარდაჭერა გაზარდოს. შესაძლებელია ესეც იყოს ვერსია. ჩვენ დასავლელ კოლეგებთან გვაქვს აქტიური კომუნიკაცია, ვიცით მათი განწყობებიც, ვიცით მათი პოზიციებიც თავიდან ბოლომდე, აქედან გამომდინარე, გეტყვით რომ კოალიციურ მთავრობაზე ეხლა ლაპარაკი მე მგონია რომ ცოტათი ნაჩქარევი და ნაადრევია. ვადამდელი არჩევნები, პოლიტპატიმრების განთავისუფლება, ევროპული რაღაცა თანამშრომლობა და უფრო მეტი აქტიურობა ჩვენ ევროპელ კოლეგებთან იმისათვის რომ დაუშვათ ხელისუფლება ან გონს მოეგოს, ან აიძულოთ ვადამდელი არჩევნები დაინიშნოს, ეს ყველაფერი არის ძალიან აქტიურ ფაზაში, შეიძლება გარედან ყველაფერი ისე არ ჩანს როგორც გვინდა, მაგრამ მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. კონკრეტულად ჩვენი პარტიის მხრიდან ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს ჩვენ დასავლელ კოლეგებთან და დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად შედეგებს გამოიღებს. რა შედეგებს? ანუ ამაშიც არის ძალიან ბევრი სხვადასხვა მაგალითად ბოკერი ამბობდა, რომ ცალკე არ უნდა განვიხილოთ განყენებულად ახალი არჩევნები. ბოკერია მაგალითად იმიტომ მომყავს, რომ ფედერალისტები აი ამ ფორმატში, სადაც თქვენც ხარ წარმოდგენილი, ისინიც თანამშრომლობენ. ამიტომ მაინტერესებს რამდენად ბევრი საკითხია, რაზეც შეგიძლიათ შეთანხმება და პირიქით გაქვთ ასრთა სხვადასხვა. ის ამბობს, რომ
ქართული ოცნების წასვლა და ახალი არჩევნები სწორედ ერთად კონტექსტში უნდა განვიხილოთ. თქვენც ასე წარმოგიდგენიათ მოვლენების განვითარების შესაძლო სცენარი? ეს ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება, მაგრამ მე ესეთ ვარიანტით წარმომიდგენია, რომ შეხედეთ ახლა რა ხდება საერთაშორისო ასპარეზზე, სრულიად შეიცვალა ვითარება ემა ამაში დამეთანხმებით პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციის საქმიანობის დაწყების შემდეგ ხედავთ რუსულ-უკრაინული კონფლიქტი როგორ დონეზე გადავიდა და ფაქტიურად მთელი ყურადღება და მთელი აქტივობები ამ მიმართულებით წავიდა. თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირს შორისაც რაღაცა ტიპის ურთიერთობების გადახედვები დაიწყო. ევროკავშირმაც დაიწყო გადახედვა თავისი ურთიერთობების უსაფრთხოების ნაწილში, ნატოს გადაიარაღების ნაწილში, რაღაცა შეიარაღების გაზის ნაწილში. ძალიან ბევრი გლობალური ტიპის თემები დაიწყო, ისეთი თემები დაიწყო, რომ საქართველოს, ასე ვთქვათ, თავისი აქტუალობით, რომელიც იყო დაუშვათ ოქტომბერში, ნოემბერში, თუ გნებავ დეკემბერში, ის აქტუალობა საქართველოს თემამ დაკარგა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აქ დამთავრდა საქართველოსთან მიმართებაში ასე იგი ჩვენი დასავლელი კოლეგების და ძალიან გააქტიურდება. ეს გააქტიურება, ემა, უბრალოდ აზრი მინდა დავამთავრე. ეს გააქტიურება, ისევ გააქტიურება, ეს არის ზეწოლა ისევ ხელისუფლებაზე და ამ ზეწოლის შედეგად სრულიად შესაძლებელია, რომ ჩვენ ვიხილოთ ახალი არჩევნები და ამ ახალი არჩევნების დანიშნას ხელისუფლება როცა გადაწყვეტს, მაშინ რა თქმა უნდა უკვე გახდება აქტუალური კოალიციაზე და რაღაცა ტიპის კოორდინაციაზე, უფრო მეტ კოორდინაციაზე ლაპარაკი. დღეს ახლა უნდა გითხრათ, რომ ამ წუთის მდგომარეობით მეგვაჩნია, რომ ცოტათი ჯობია, რომ უფრო ახალ არჩევნებთან დაკავშირებით ვიყოთ კონცენტრირებული, სინდისის პატიმრების განთავისუფლების, სხვათა შორის პატიმრების განთავისუფლების ნაწილშიც ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს, ესე იგი, ჩვენს დასავლელ კოლეგებთან, რომ ესე იგი რაღაცა კანონის დარღვევები სადაც არის დაფიქსირებული, პირდაპირ და ძალიან ბევრ შემთხვევაში არის დაფიქსირებული, რომ ამ დარღვევების საფუძველზე ამ ადამიანების განთავისუფლება მოხდეს და ამაზეც ვფიქრობ, რომ მუშაობა ეს არის სწორი და მორალური საკითხი არის. ბატონო სვიად, ანუ როდესაც ამბობთ, რომ აი ახალ არჩევნებზე უნდა ვიყოთ კონცენტრირებული, კონკრეტულად რომ მითხრათ, რას გულისხმობთ, ანუ რამ შეიძლება მოახლოვოს ახალი არჩევნების დანიშნვის შესაძლებლობა. არ ვიცი, მეგობარი აქტის განხილვა იგეგმება მომავალ კვირას. მეგობარი აქტის ფარგლებში გათვალისწინებული სანქციები შესაძლებელი იყოს ის ბოლო წვეთი ზეწოლისა, რაც აიძულებს ქართულ ოცნებას ამ კომპრომისზე წავიდეს. ევროკავშირის გადაწყვეტილება, კომისრის მიერ გაჟღერებული ვარიანტებიდან რომელიმე ან ყველა ერთად რომ გადაიხედოს ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის ხელშეკრულება, გაიყინოს კანდიდატის სტატუსი, რომელიც დღემდე აქვს საქართველოს, შეჩერდეს ვიზა ლიბერალიზაცია. ეს იქნება ბოლო წვეთი თუ რაღაცა სხვა არის კიდევ გასაკეთებელი. ისე კარგად ჩამოთვალეთ, რომ პირდაპირ არ მინდა ხელი შეგიშალოთ. ეს ყველა საკითხი, რასაც თქვენ ამბობთ, რა თქმა უნდა, არის ხელისუფლებაზე ზეწოლის სერიოზული ბერკეტები, მაგრამ რომელი კონკრეტული ესე იგი ეს ბერკეტი აღმოჩნდება გადამწყვეტი, ჩვენ არ ვიცით, უბრალოდ ერთი თავარია, რომ პროტესტი არ უნდა დამთავრდეს არც ქვეყნის შიგნით და არც ზეწოლა არ უნდა დამთავრდეს გარედან. ეხლა ამბობენ, რომ სუვერენულ უფლებებში ჩარევა არისო გარედან ზეწოლა და აი ელჩებიც კიო არ იკავებდნენო ჩვენს პოზიციას რაღაცაზე. ეს ადამიანები, როდესაც ასეთ განცხადებას აკეთებენ, ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი შევიტანეთ. განაცხადი რომ შევიტანეთ, ამის მერე კანდიდატის სტატუსი მოგცეს. ევროკავშირს აქვს თავისი რეგლამენტი, აქვს თავისი ღირებულებები, აქვს თავისი კოდექსი, აქვს თავისი რაღაცა დემოკრატიული ფასეულობები. ყველაფრის დარღვევას რო დაიწყებ, უკვე როცა კანდიდატი წევრი ხარ, რა თქმა უნდა, იქიდან იქნება საპასუხო რეაქცია, რომ ამას ნუ აკეთებ, ამ კანონს ნუ ღებულობ, ამას ნუ ჩადიხარ. ეს არ არის შესაბამისობაში ევროკავშირის პრინციპებთან, ასე შემდეგ. ესეთი ტიპის დამოკიდებულებაა და ეს არ არის სუვერენიტეტის შენახვა. სუვერენიტეტის შენახვა არის, როდესაც რუსეთმა აგერ აღადგინა ფრენა საქართველოს ასე იგი ოკუპირებულ სოხუმთან და რუსეთისა და მოსკოვის შორის ავიაფრენები აღდგა და ავიარეისები აღდგა და ამაზე ერთი დაწყმუტუნება მოვისმინე მარტო
დღეს იყო თუ გუშინ საგარეო საქმეთა სამინისტრო ნოტაც არ გაუგზავნიათ. საერთაშორისო პროტესტი არ დაუფიქსირებია, არაფერი არ გაუკეთებიათ და სუვერენიტეტის დაცვაზე გველაპარაკება ეს ხელისუფლება ჩვენ. მაშინ როდესაც ნოტა დღეს მოვისმინე რომ თავმოყარეს სახელმწიფო უბრალოდ გაუქმებდა პირდაპირ ფრენებს, რომელიც აღდგა რუსეთსა და საქართველოს შორის. რა თქმა უნდა, უამრავი ბერკეტი არსებობს. მე ახლა იმას არ ვამბობ, რომ რაღაცა ტიპის ბლოკირება მოახდინო, რაღაცა და არ გაუშვა გამო, ეს არ შეუძლია საქართველოს რომ გააკეთოს, მაგრამ იმდენი ბერკეტი არსებობს. იმდენი ბერკეტი არსებობს საქართველოს საერთოდ ეგ მაგ აეროპორტის კოდები საქართველოს ხელისუფლების მოთხოვნით საერთოდ გაუქმებულია საერთაშორისო სივრცეში. არ არის და ყველაფერს არღებს რუსეთი და ყველაფერს ცდილობს საქართველოს სუვერენიტეტი შელახოს და კიდე რომელი ერთი მაგალითი გაგახსენოთ, ოჩამჩირეში სამხედრო ბაზის მშენებლობა დაიწყეს რუსებმა და სუვერენიტეტის შელახვაზე ხმა არ გამიგია ამ ხელისუფლების მხრიდან რო ყოფილიყო. როცა ითხოვენ საზღვრების დემარკაციას უკვე როგორც ხინვალთან, ასევე სოხუმთან, ბიძინა ივანიშვილის პირობებში ამასთან დაკავშირებით არ მომისმენი არც ერთი პროტესტი და რაზე ვლაპარაკობ ჩვენ, უბრალოდ კიდე ერთხელ ვამბობ, მიგვათრევენ ძალით რუსული ორბიტისკენ, საიდანაც გამოვიდა საქართველოს 35 წლის წინ, იქ დაბრუნებას ქვეყანა არ აპირებს. ამიტომ ეს პროტესტი, რომელიც არის საყოველთაო, მათ შორის უნდა გითხრათ, რომ დღეს მე თქვენ სიმას უსვენით, თქვენს ეთერში გადაცემას კვლევები არის ჩატარებული, თვითონ ქართული ოცნების მხარდამჭერებიც კი აპროტესტებენ იმას, რომ ხელისუფლება აკეთებს იმას, რომ არბევს მიტინგებს, რომ ევროპის ნაცვლად უნდა რაღაცა რუსეთისკენ წაგვათრიოს, ის რომ ეკონომიკაში პრობლემებია, ის რომ კორუფცია, ის იქაც არის უკვე სერიოზული პრობლემები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ქვეყანა, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში თანმიმდევრულად ნაბიჯ-ნაბიჯ შორდებოდა რუსული გავლენის სფეროს და გადადიოდა დაუშვათ ევროპული ინტეგრაციის მიმართულებით და ამერიკასთან სტრატეგიული თანამშრომლობის დოკუმენტი ჰქონდა გაფორმებული, ამ ქვეყანას უკან ვერავინ ვერ დაახევეს. ეს არ არის. ვერც ერთი კანონით, ვერც ერთი პროკურატურით, ვერც ერთი სასამართლოთი ამას ხელისუფლება ვერ მოახერხებს. თუმცა ბატონ ზვიად, ანგარიშს ალბათ უწევთ იმასაც, რომ შესაძლებელია ამ ვითარებაში თუნდაც საერთაშორისო თუ ადგილობრივი პროტესტის ზეწოლის გაძლიერების ფარგლებში, არ ვიცი, გაძლოს ქართულმა ოცნებამ, იმიტომ რომ გარკვეული ასე ვთქვათ, იმუნიტეტი უკვე აქვს გამომუშავებელი როგორც პროტესტის, ისე სანქციების მიმართ და ჩვენ მივიდეთ ადგილობრივ არჩევნებამდე, იმიტომ რომ ადგილობრივ არჩევნებამდე უფრო ნაკლები დროა დარჩენილი, ვიდრე ვიმყოფებით ჩვენ ამ კრიზისში. აი საინტერესოა თუ იზიარებთ პლატფორმის მონაწილეების პოზიციას, რომ არავითარ შემთხვევაში ადგილობრივ არჩევნებამდე თუ მივალთ ამ ვითარებაში და არ შეიცვალა არსებული ვითარება, ანუ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის გზები არ გამოჩნდა, არ შეიძლება ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობაზე საუბარიც კი. თქვენი პოზიცია როგორია? დრო გადის და შესაბამისად რაღაცა უნდა იყოს ჩამოყალიბებული. იმდენად მარტივია ეს პოზიცია, რომ ორ სიტყვაში გეტყვით რა. არჩევნები არის ბერკეტი, მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის ბერკეტი. ამას გამოიყენებ თუ არ გამოიყენებ, ეს არის შენი გადასაწყვეტი. ამ გადაწყვეტილებას მიიღებ ჩვენი პარტია, როდესაც ამისი დრო მოვა. ჯერ არ არის ამის დრო მოსული. ეხლა ამ თემაზე ჩვენ რომ ვილაპარაკოთ, გადავალთ ისეთ თემებში, რომელი თემაც კიდევ უფრო მეტ პრობლემებს ქმნის ამ ოპოზიციურ სპექტრში და არ არის ამის არანაირი ტიპის აუცილებლობა, უბრალოდ გეტყვით. ამ ბერკეტს გამოიყენებ თუ არ გამოიყენებ, პარტიამ უნდა გადაწყვიტოს და როცა მოვა ეს დრო, როცა დადგება საკითხი, აბა ეხლა თქვი რა, იმიტომ რომ ხვალ უკვე უნდა გააკეთო განაცხადი, ღებულობ თუ არ ღებულობ, მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას. ასე მოკლე დროში როგორც წესი არ ხდება ხოლმე გადაწყვეტილების მიღება, თანაც უნდა გაუწიოთ ანგარიში იმასაც, რომ ეს არ იქნება ჩვეულებრივი არჩევნები, ეს და ოპოზიციას შეუძლია ეს არჩევნები ქართული ოცნების დამარცხების წინაპირობად აქციას, იმიტომ რომ ამაზეც მიდის საკმაოდ კომპეტენტურ წრეებში, არა დილეტანტებში მაგალითად ხომ, პოლიტიკაში საკმაოდ კარგად ჩახედულ ადამიანებს შორის მსჯელობა, რომ თუ ეს კრიზისი არ განიმუხტა არჩევნებამდე, რას ვჭობთ, ვტოვებთ ქვეყანას აი ამ განსაცდელის წინაშე თუ ყველა ერთად ვეძებთ გამოსავლის გზებს, ხო? ერთ-ერთი ვერსია არის, რომ მოდი ჩავატაროთ პლებისციტი და თვითონ პლებისციტმა გასცეს პასუხი და თუ კი უმრავლესობა მოსახლეობისა იტყვის, რომ დიახ, ახალი არჩევნები უნდა ჩაინიშნოს, ხელისუფლების უბრალოდ სხვა გზა არ ექნება, ეს მოცემულობა არ მიიღოს. გასაგებია პლებისციტის თემა კიდევ უფრო მეტად რაღაცა მასშტაბურს ხდის ამ თემას, მაგრამ მე პლებისციტის ჩატარება
ვინ უნდა ჩაგიტაროს პლებისციტი, ესე იგი იმ ხელისუფლებამ, რომელმაც ესე იგი გააყალბა არჩევნები ალალეგიტიმურია. ეს ტექნიკური საკითხია და შესაძლებელია და თუ შეთანხმება მოხდა ახლა ქართული ოცნებაც არ არის ახლა თანახმა პლებისციტის ჩატარებაზე, ხო? თუ გარკვეული ასე ვთქვათ კომპრომისი შედგა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, ფიქრობ შესაძლებელი იქნება შეთანხმების მიღწევა, თანაც გაქვს გამოცდილება წინა არჩევნებიდან. არჩევნების ბოიკოტის გაკეთებაზე ადვილი არაფერი არ არის. გამოხვალ იტყვიერთ განცხადებას, რომ აი ბოიკოტს უცხადებ არჩევნებს და დამთავრდა. არჩევნებში მონაწილეობის მიღება გაცილებით რთულია და ძნელი პროცესები არის. დასაორგანიზებელი, ფინანსები მოსაძიებელი, რაღაცა ხალხი აქტივი, რაღაც დასარაზმი, ძალიან დიდი სამუშაოა ჩასატარებელი. ამიტომ ლაპარაკი იმაზე, რომ ახლა აქედანვე რომ აი ბოიკოტი იქნება, ანის იქნება. მე ვფიქრობ და იმ პოზიციას, რომ პარტია ყოველთვის უნდა იყოს მზად არჩევნებისთვის. ეს ყველა პარტიის არის აბა პოლიტიკური ორგანიზაცია თუ ხარ, აბა რატო გაქვს ეს ორგანიზაცია საერთოდ თუ არჩევნებისთვის ყოველთვის მზად არ ხარ. უნდა იყო, მაგრამ მიიღებ მონაწილეობას თუ არ მიიღებ მონაწილეობას, როდესაც მოვა შესაფერისი მომენტი, მაშინ გამოვა ის პარტიაც ერთიც, მეორეც, მესამეც და იტყვის თავის პოზიციას დააფიქსირებს. კი ბატონო, და ბოლოს აი რადგან ახსენეთ, რომ პარტია უნდა ყოველთვის მზად იყოს, მეორე ვერსიით ოპოზიციას შეუძლია კოალიციურად მიიღოს მონაწილეობა ადგილობრივ არჩევნებში, დიდი უპირატესობა მოიპოვოს ქართულ ოცნებაზე, სწორედ ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე, რაც რა თქმა უნდა უკვე ცხადი იქნება ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, დამარცხების თვალსაზრისით. ემა, მე თქვენი არგუმენტის გასამყარებლად კიდევ ვიტყვი, რომ რაც ბოლო კვირეების განმავლობაში ვაკვირდებით, როგორც ცვლიან ისევ საარჩევნო კოდექსს. მათ შორის თვითმმართველობის არჩევნების რაღაცა რეგულაციებით შეცვალეს, გაზარდეს მაჟორიტარების რაოდენობა პროპორციული ხარჯზე. ესე იგი კიდევ რაღაცა კოდექსში შეიტანეს ცვლილებები, რომელიც კიდევ უფრო ძნელს ხდის არჩევნებზე სადამკვირვებლო ორგანიზაციების საქმიანობას. ხელისუფლებას ეშინია ამ არჩევნების. არ არის ისე ცალსახად, რომ აი ხელისუფლება როგორც ბაქი ბუქობს, ისე გააკეთებს და ისე დაამარცხებს ოპოზიციას. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის ცალსახად თემა, რომელიც ახლა უნდა იყოს არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე განხილული და ამით რაღაცა არეულდარეულობა შემოვიტანოთ, ისედაც რაღაცა ცოტა დაბნეულ სიტუაციაში. ამიტომ ვფიქრობ, ემზადოს უნდა ყველა პარტია და მე ვხედავ, რომ ყველა პარტიები რეგიონებში დადიან, მოძრაობენ და მისასალმებელია ეს ამბავი, ისე როგორც ჩვენი პარტია. ბევრი არის კატეგორიული წინააღმდეგი ადგილობრივ არჩევნებზე. საუბრისაც კი აი ბოკერიას უსმენთ, ხო? მოუსწარეთ სწორედ ამაზე საუბრობდა, რომ ეს თემა ადგილობრივი არჩევნებისა წამოწია თვითონ ქართულმა ოცნებამ, საკუთარი პროპაგანდის საშუალებით და ვინც ამ თემას წამოეგო ოპოზიციური პარტიები და სწორედ მათ წისქვილზე ასხავს რეალურად წყალს. გასაგებია, ვინ წამოეგო სახელმწიფო პროპაგანდას, მე ეს ძალიან ნაკლებად მაინტერესებს. ერთი რამ ვიცი, რომ ამ ქვეყანას ვერავინ ვერ შეათრებს ისევ რუსულ ორბიტაზე. ეს არის გამორიცხული, ამ ქვეყანაში თაობები გაიზარდა. ჩვენ ძველმა თაობამ ძალიან კარგად ვიცით რა არის რუსეთი. ჩვენ გვინახავს 99 წლის 9 აპრილი, გვინახავს 2008 წლის ომი, გვინახავს 92-93 წლებში გადატრიალება, რომელიც რუსეთმა მოაწყო და არ დავიწყებ 1921 წლიდან და 1801 წლიდან რა გაუკეთა ქართულ სახელმწიფოებრიობას რუსეთის იმპერიამ და არაფერი არც მათ მადაში, არც მათ ინტელექტში, არც მათ სულისკვეთებაში არ შეცვლილა, ამიტომ რუსეთთან ურთიერთობა ნიშნავს ჩვენი ქვეყნის განწირვა საბოლოოდ და ეს ძალიან კარგად ესმის განსაკუთრებით ახალ თაობას, ახალგაზრდა თაობას, რომელიც ქვეყანაშია და ამიტომ საერთოდ ყოველგვარი პესიმიზმის გარეშე უყურებს საქართველოს ხვალინდელ დღეს. მადლობა.